Шабат 29 ноембер საერთაშორისო корпорациям ICR-ი კიდევ ერთი მასშტაბური პროექტი წარმოუდგინა მომხმარებელს ლაბორატორია ჩემი სახლი სახით. Პროექტი მსურველთა ინდივიდუალურ და ინდუსტრიულ მოთხოვნათა განხორციელებას უზრუნველყოფს. ჩვენი ლაბორატორია მოიცავს ავეჯს და აქსესუარებს მსოფლიოს 15 სხვადასხვა ქვეყნიდან, მათ შორის არიან ამერიკის შეერთებული შტატები, ბრაზილია, ინდოეთი, ევროპის სხვადასხვა ქვეყნები და ასე შემდეგ. ლაბორატორია არის ექსპერიმენტების ადგილი, სადაც მუდმივად ხდება სხვადასხვა ავეჯის და დეკორის სხვადასხვა სტილის წარმოდგენა. ჩვენ მუშაობთ ძალიან ბევრი სტილით და მიმართულებით, კერძოდ ეს არის ლოფტი, კოლონიალური, სკანდინავიური, მინიმალისტური, მოდერნი, ვინტაჟი და ასე შემდეგ. ლაბორატორია თანამშრომლობს წამყვან არქიტექტორებთან და დიზაინერებთან. შეგიძლიათ დეკემბრიდან ჩვენთან მოგზანდეთ, პირადად შეხვდეთ მათ ბიბლიოთეკაში და დაუკვეთოთ კერძო პროექტები. გარდა ამისა, პირაში ერთხელ ჩატარდება პროფესიული ლექციები ინტერიერსა და დიზაინზე, როგორც პროფესიონალებისათვის, ისე ლოკალურთათვის. ლაბორატორია ჩემი სახლი რამდენიმე მიმართულებას აერთიანებს. ავეჯის სტილისტურად მდიდარ არჩევანს დეკორაციისა და აქსესუარების მაღაზიასა და ბიბლიოთეკას. აქ წარმოდგენილი ნივთებით თქვენ შეგიძლიათ თქვენი სივრცე საკმაოდ განსხვავებულად და განსაკუთრებულად აქციოთ თქვენთვის ინდივიდუალურად შერჩეული მასალის ფერისა თუ მოპირკეთების საშუალებით. დეკორში ვარირებს ასევე ძალიან ფართო გამა ფერის, ტექსტურის, მასალის ყველაფრის და ფუნქციონალურად დეკორი გახლავთ ყველაფრის მომცველი, რაც კი საერთოდ საჭიროა და სასურველი შეიძლება იყოს ინტერიერის ფორმირებისათვის, დასრულებისათვის და ცხოვრების სტილის ფორმირებისათვის. პროექტის ფარგლებში გაიხსნა აგრეთვე კაფე ლაბორატორია, სადაც მსურველები მყუდრო გარემოში საქმიანი შეხვედრების გამართვა შეძლებენ ან უბრალოდ განტვირთვის საათს მოიწყობენ და სასიამოვნოდ გაატარებენ დროს. მომწავს ის რა ძალიან ხელმისაწვდომი ფასებია და ხელცარიელი არ გახვალ აქედან. მოკლედ მთელი დღე შეგიძლიათ მობრძანდეთ, ისიამოვნოთ, ნახოთ ყველანაირი გემოვნების ადამიანისთვის საჩო სასაჩუქრე ვარიანტი, ასევე სახლში წაიღოთ. კორპორაცია ICR მომავალშიც გეგმავს საქმიანობის გაგრძელებას და მომხმარებელს უამრავ სიახლეს პირდება.